და მიმართო პირდაპირ იმ ხალხს, ვინც ახლა ესვრის მშვიდობიან მოსახლეობას, ახლა ესვრის საქართველოს პოლიციის შენაერთებს. თქვენ ისვრით მრავალი რამდენიმე დღეა და განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე საათი. მე მინდა სრული პასუხისმგებლობით ვთქვა და ვაღიარო, რომ რამდენიმე საათის წინ გავეცი ბრძანება, ძალიან მტკივნეული გაბრძანება, როგორც უმაღლესმა მთავარსარდალმა, რომ არც ერთმა ქართულმა შენაერთმა, არც ერთმა ჩვენი კონტროლის ქვეშ ყოფილმა პოლიციურმა და სხვა შენაერთმა არ გახსნას საპასუხო ცეცხლი ძალიან ინტენსიური დაბომბვის შესაჩერებლად. მე ეს გავაკეთე სრულიად შეგნებულად, თუმცა მინდა ვთქვა, რომ სწორედ ამ საათებში, როცა არ გახსნდა საპასუხო ცეცხლი, ჩვენ გვყავს დაღუპულები, ჩვენ გვაქვს მსხვერპლი და მრავალი ადამიანია დაჭრილი, მრავალი მშვიდობიანი ადამიანის სახლია დაზიანებული ან დანგრეული. მაგრამ მე ეს გავაკეთე შეგნებულად. იმიტომ რომ მქონოდა შესაძლებლობა გამოსულიყავი და მეთქვა თქვენთვის. მე გთავაზობთ ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტას. მე გთავაზობთ დაუყოვნებლივ მოლაპარაკებას. მე ვადასტურებ მრავალი წლის, უკვე 2-3 წლის წინ ჩემ მიერ წამოყენებულ, უბრალოდ 3 წლის წინ ჩემ მიერ წამოყენებულ და წლების განმავლობაში გავრცობილ გეგმას პრაქტიკულად შეუზღუდავი ავტონომიის და თვითმმართველობის სამხრეთ ოსეთისთვის, ყველა ეთნიკური ოსის უფლებების განსაკუთრებულ დაცვას, საერთაშორისო გარანტიების ქვეშ მყოფ ავტონომიას, ევროკავშირის სტანდარტების შექმნილ ავტონომიურ ერთეულს და მე ასევე ვთავაზობდი და ვთავაზობ რუსეთის ფედერაციას იყოს სამხრეთ ოსური ავტონომიის გარანტი საქართველოს ტერიტორიაზე. მე ამას ვაკეთებ შეგნებულად იმისათვის, რომ რუსეთსაც, საქართველოსაც და ევროპის ქვეყნებსაც ჰქონდათ განცდა, რომ ისინი მონაწილეობენ სამშვიდობო პროცესში და ადგილობრივ მაცხოვრებლებს ჰქონდათ განცდა, რომ ისინი არიან დაცული მთელი საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ, იმ ხალხის მიერ, ვინც იმსახურებს მათ ნდობას. მე ასევე მინდა ვთქვა, მიუხედავად იმისა, რომ მრავალი ადამიანი დაღუპულია, მოკლულია, გაძარცვულია, მათი ქონება განადგურებულია, მე ვთავაზობ სეპარატისტებს და იმ ხალხს, ვინც ჩართულია კრიმინალურ საქმიანობაში, სრულ სისხლის სამართლებრივ ამნისტიას, თუ ისინი შეწყვეტენ დაუყოვნებლივ ცეცხლს. მე მზადა ვარ მშვიდობისთვის წავიდე ამ ნაბიჯზეც და მე მზადა ვარ, რომ ყველა წარსული დანაშაული, რომელიც ჩადენილია ამ მრავალი წლის განმავლობაში, პატიებული იქნას ქართული სახელმწიფოს მიერ, რათა ჩვენ მოვიპოვოთ მშვიდობა და რათა წავიდეს სამშვიდობო პროცესი და მოლაპარაკებები. მე გთავაზობთ მეგობრობის და პარტნიორობის ხელს ყველას, მიუხედავად იმისა, რა გაქვთ გაკეთებული წარსულში ქართული სახელმწიფოს ან ადგილობრივი მაცხოვრებლების წინააღმდეგ. რა გაქვთ ჩადენილი, რაც ისჯება ქართული და საერთაშორისო კანონმდებლობის მიერ. მე ვფიქრობ, მშვიდობა არის უფრო მაღალი კატეგორია ვიდრე ყველაფერი სხვა. და მშვიდობის გულისთვის ჩვენ მზად ვართ, წავიდეთ ნებისმიერ კომპრომისზე, ნებისმიერ შეთანხმებაზე. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა მოგმართოთ. ჩემო ძვირფასებო, ჩემო თანამემამულეო. მე ძალიან მიყვარს ოსი ხალხი. როგორც პრეზიდენტს და როგორც ერთ რიგით ადამიანს. მე ძალიან დიდი თაყვანისმცემელი და პატივისცემელი ვარ ოსური კულტურის, ოსური ისტორიის, ისინი თქვენ ყველა ეთნიკური ოსი საქართველოში არის საქართველოს ისტორიის განუყოფელი ნაწილი მრავალი საუკუნის განმავლობაში. ჩვენ ვამაყობთ თქვენით და ჩვენ ვამაყობთ ამ ჩვენი ერთობით. საქართველო ძლიერია თავისი მრავალფეროვნებით. საქართველო არ არის და არასდროს არ იქნება მონოეთნიკური ქვეყანა, ერთი ეთნოსის ქართველების ქვეყანა. საქართველო გვეკუთვნის ყველა ჩვენ თანაბრად, მიუხედავად ჩვენი წარმომავლობისა. და მოდით ერთად გავუფრთხილდეთ ჩვენ ქვეყანას. მოდით ერთად ავაცილოთ მას თავიდან ძალადობა. მოდით ერთად ვიმუშაოთ უკეთესი მომავლისკენ. მოდით გადავუსვათ ხაზი ყოველგვარ უარყოფით წარსულში და ვიფიქროთ ჩვენ საერთო მომავალზე. მე მინდა მიმართო საერთაშორისო თანამეგობრობას. ნურავი ნუ შეეცდება, რომ საქართველოს მთავრობა წარმოადგინოს როგორც რაიმე სახის ძალადობის მომხრე. ამდენი დღეა ჩვენ ყველა ჩვენ პარტნიორს მიმართავთ. დღეს გვქონდა რამდენიმე მსოფლიო ლიდერთან საუბარი. დაგვეხმარეთ ძალადობის ესკალაციის შეჩერებაში, დაგვეხმარეთ პირდაპირი მოლაპარაკების წარმოებაში, დაგვეხმარეთ ავტონომიის გარანტიების მიცემაში, დაგვეხმარეთ პროცესის ინტერნაციონალიზაციაში, დაგვეხმარეთ მათ შორის ჩვენ ტრადიციულ პარტნიორებთან უფრო კარგი დიალოგის წარმოებაში. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ძალადობა ავიცილოთ თავიდან. მე მინდა მიმართო რუსეთის ფედერაციას. საქართველო არის. ბუნებრივი მოკავშირე რუსეთის. ნებისმიერი საქართველოს პრეზიდენტი და მე პირველ რიგში, იმიტომ რომ მე ძალიან ზუსტი განცდა მაქვს რას ნიშნავს რუსეთი საქართველოსთვის. ყოველთვის მოწოდებული იქნება რუსეთთან ქონდეს კარგი ურთიერთობა. იმ პირობებში, როცა რუსეთი პატივს ცემს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, საქართველოს სუვერენიტეტს, საქართველოს საზღვრების урღვეობას. ბოლო წლების განმავლობაში სამხრეთ ოსეთი პრაქტიკულად პირდაპირ ადმინისტრირდება რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ცხინვალში სხედან ადამიანები, რომლებიც არიან ოფიციალურ პირები რუსეთის მთავრობის, გამოგზავნილი მივლინებით და ისინი თავის თავს უწოდებენ სამხრეთ ოსეთის მთავრობის მინისტრებს. მე დღეს ვითხოვე, რომ ეს მინისტრები, ეგრეთ წოდებული მინისტრები გაწვეულიყვნენ უკან. მათ არაფერი არ აკავშირებთ სამხრეთ ოსეთთან და ისინი არ უწყობენ ხელს ისტორიული ქართულ-რუსული მეგობრობის გამტკიცებას. ისინი პირიქით ხელს უშლიან ჩვენი ტრადიციული სამოკავშირე ურთიერთობების აღდგენას. ჩვენ გვინდა ნამდვილი შუამავლები და მე ვთავაზობ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რუსეთის ფედერაციის უმნიშვნელოვანეს როლს ამ კონფლიქტების გადაწყვეტაში და დარეგულირებაში. ჩვენ გვაქვს დიდი გეგმები, მაგრამ რომ დაუბრუნდეთ დღევანდელ სიტუაციას. დაუყოვნებლივ შეწყვიტეთ ცეცხლი. გთხოვთ, ჩვენ არ გვაქვს სურვილი რომ გიპასუხოთ. ამდენი წელი ვითმენდით და არ გიპასუხეთ, ხო? ამდენი წელი მაქსიმალურად თავშეკავებით პასუხობდით უამრავ პროვოკაციას, დანაშაულს და იმას, რასაც ძალიან ცოტა სხვა სახელმწიფო მოითმენდა. ძალიან გთხოვთ. ნუ ცდით ქართული საქართველოს სახელმწიფოს მოთმინებას, იმიტომ რომ ეს მოთმინება თქვენც გეყოთვით, ეს არის თქვენი სახელმწიფო და ის მოწოდებულია დაიცვას თითოეული თქვენგანი. მოდით შევწყვიტოთ, შევაჩეროთ ძალადობის სპირალი. მოდით ყველას, ვისაც ეს ეხება ადგილზე, ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ დღეს, ხვალ, ზეგ შეწყდეს ეს ესკალაცია და დაუჯდეთ ისევ მოლაპარაკების მაგიდას. ყველანაირი პირდაპირ მოლაპარაკების ფორმატი, მრავალმხრივი ფორმატი, ყველანაირი ფორმატით იმისათვის, რომ გადავლახოთ ეს სრულიად ჩიხური სიტუაცია. გამოვიდეთ ამ მიუღებელი ჩიხიდან, რომელშიც ყველანი მოვაქეცით. ჩემო ძვირფასებო, მე მაქვს იმედი თქვენი სიბრძნის, თქვენი დიდი ისტორიული გამოცდილების. გენეტიკურად ყველას გვაქვს ჩვენ ეს გამოცდილება. ეს არის კავკასია, სადაც ძალადობა ძალიან ცუდი შედეგის მომტანია ყოველთვის. მოდით ყველამ ერთად მივცეთ მშვიდობას და დიალოგს შანსი.